წინა ვიდეოში, რომელიც ეხებოდა ნატრიკალიუმის ტუმბოს, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა იყო ნატრიკალიუმის ტუმბო და როგორ მონაწილეობდა იგი მემბრანის მოსვენების პოტენციალის ფორმირებაში და ამას ისახერხებდა სამი ნატრიუმისა და ორი კალიუმის იონის მათი კონცენტრაციული გრადიენტის საპირისპიროდ გადატუმვით. ანუ რეალურად ის იყენებდა ATP-ის ენერგიას იმისათვის, რომ ნატრიუმის სამი იონი ნატრიუმისა გადაეტუმბა მემბრანის გარედან შიგნით, ანუ კონცენტრაციული გრადიენტის საპირისპიროდ, ხოლო ორი კალიუმი გაეტუმბა გარეთ, აგრეთვე მათი გრადიენტის საპირისპიროდ, და კალიუმის შემთხვევაში აგრეთვე იყო ტრანსპორტის მეორე სახეობა, კერძოდ ეს იყო იონური არხები, რომლებიც იყო გაადვილებული დიფუზიის ფორმა, და ანუ ისინი უმარტივებდნენ კალიუმის საქმეს იმისათვის, რომ საკუთარი კონცენტრაციული გრადიენტით გადაადგილებულიყო მემბრანის შიგნიდან მემბრანის გარეთ. მოდი აქ მაინც კიდევ ერთხელ მივუთითოთ შიგნითა და გარეთ რომელია. ეს არის გარეთ, ეს არის შიგნით. მაგრამ აგრეთვე ჰქონდა ჩვენ პოტენციალთა სხვაობა, ანუ უჯრედ გარეთ ჰქონდა შედარებით დადებითი მუხტი, ხოლო უჯრედ შიგნით ჰქონდა შედარებით უარყოფითი მუხტი, რაც საბოლოო ჯამში ეწინააღმდეგებოდა კალიუმის კონცენტრაციულ გრადიენტს და ანუ უშლიდა ხელს გადაადგილებაში მემბრანის შიგნიდან მემბრანის კალთ. რა თქმა უნდა, ეს დინება მაინც იქნებოდა კონცენტრაციული გრადიენტის არსებობის გამო, მაგრამ პოტენციალთა შორის სხვაობა, ანუ გარეთ არსებული დადებითი მუხტი იმის პრევენციას მოახდენდა, რომ ეს პოტენციალი გათანაბრებულიყო, ანუ უსასრულოდ ვერ იდენდა და ვერ გააწონა სწორად და კალიუმი თავის კონცენტრაციას შიგნით და გარეთ, იმის გამო, რომ არსებობდა ერთგვარი პოტენციალთა სხვაობა, ანუ გარეთ იყო დადებითი მუხტი. რაც შეეხება ნატრიუმს, აი ნატრიუმის შემთხვევაში საქმე გვაქვს სხვაგვარად, იმის გამო, რომ გარეთ, გარდა იმისა, რომ ის კონცენტრაციული გრადიენტი არის გარედან შიგით მიმართული, ანუ ნატრიუმი გარეთ არის მეტი, შიგით არის ცოტა. აქ ანუ მუხტებიც, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ნატრიუმის სასარგებლოდ არიან გადანაწილებული, ანუ გარეთ არის შედარებით მეტი დადებითი მუხტი, უფრო მეტი დადებითი მუხტი ვიდრე შიგნით, რის გამოც შიგნითა მემბრანა არის შედარებით ნაკლებად დამუხტული და რეალურად აქ რომ მემბრანა არ მქონოდა, ნატრიუმი იმის გამოც იმოძრავებდა ამ მიმართულებით, რომ არსებს კონცენტრაციული გრადიენტი და აგრეთვე იმოძრავებდა იმის გამო, რომ დადებითად დამუხტული ნაწილაკები უფრო შედარებით ნაკლებად დადებითად დამუხტული, ანუ შედარებით უარყოფითად დამუხტული არისკენ გადაადგილდებოდნენ. ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს ქიმიური გრადიენტი, უბრალოდ ელექტრული გრადიენტიც ნატრიუმის შემთხვევაში, და ანუ არის ერთგვარი ჯამური გრადიენტი, როდესაც რაღაც გარკვეული ნივთიერების, იქნება ეს თუ დამუხტული ნაწილაკის კონცენტრაციული და ელექტროქიმიური გრადიენტი, უბრალოდ კონცენტრაციული და ელექტრული გრადიენტი ემთხვევა ერთმანეთს, არის ერთგვარი ჯამური ეფექტი, რომელსაც ეწოდება ელექტროქიმიური გრადიენტი. და ნატრიუმის ელექტროქიმიური გრადიენტი მიმართულია უჯრედის გარედან უჯრედის შიგნით. ახლა რა გამოყენება შეიძლება ჰქონდეს ამ ელექტროქიმიურ გრადიენტს? ეს ელექტროქიმიური გრადიენტი რეალურად არის ერთგვარი პოტენციური ენერგიის სახეობა, ანუ რაღაც გარკვეული ენერგია არის თქოს დაგროვილი ამ გრადიენტში, რომლის გამოყენებაც შეუძლია უჯრედს. ახლა ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ მაგალითად წისქვილის მაგალითი, როდესაც აი წყლის დინების ენერგიას იყენებს, თქოს წისქვილის გასაკეთებლად რაღაც მუშაობა შესუდლოს, ანუ რაღაც წყალში დაგროვილ პოტენციურ ენერგიას, იმის გამო რომ თქოს წყლის ერთ ნაწილი უფრო მაღლა იყო ვიდრე ის ნაწილი საერთოდ მიედინება, დაგროვილ პოტენციურ ენერგიას იყენებენ გარკვეული მუშაობის შესასრულებლად. დაახლოებით ამდაგვარი რაღაც ხდება უჯრედშიც. აი ახლა დავუკრეთ ამ ცილას. ამ ცილას ეწოდება, ეს არის ერთგვარი სატრანსპორტო ცილა, რომელსაც ეწოდება სიმპორტერი. ახლა რა საკეთებს ეს სიმპორტერი? ეს სიმპორტერი იყენებს სწორედ ამ ელექტროქიმიურ გრადიენტს, ანუ პოტენციურ ენერგიის სახეობას, იმისაც, რომ შეასრულოს გარკვეული მუშაობა და რაღაც აქტიური ტრანსპორტი, ანუ რაღაც სხვა ნივთიერება რომ გადაადგილოს. რეალურად ეს სიმპორტერი, ანუ სიმპორტული ტრანსპორტი ეწოდება ტრანსპორტს, როდესაც ერთი გარკვეული ელემენტის ქიმიურ ელექტროქიმიურ გრადიენტი გამოიყენება მეორეს ტრანსპორტირებისთვის. და ყველაზე კლასიკური ვარიანტი ყველაზე სიმპორტერისა არის გლუკოზის, ნატრი გლუკოზის სიმპორტული ტრანსპორტი. ეს არის გლუკოზა, რომელიც უჯრედში იქნება უფრო მაღალი კონცენტრაციით არის ვიდრე უჯრედ გარეთ, და მისი გადაადგილება ხდება სწორედ ამ სიმპორტერის მეშვეობით, რომელიც არის აქტიური ტრანსპორტის კიდევ ერთ-ერთი ფორმა. ის იყენებს ნატრიუმის ელექტროქიმიურ გრადიენტს, ანუ ის იკავშირებს, ასე ვთქვათ, ამ ნატრიუმებს, რომლებიც ნატრიუმისთვის წარმოადგენს, ასე ვთქვათ, გაადვილებული დიფუზიის ფორმას, ანუ ნატრიუმი რეალურად აქ პასიურად გადაადგილდება შიგნით, ანუ მას რაღაც ენერგია არ ჭირდება, და იმ პოტენციურ ენერგიას, რომელიც გააჩნდა ნატრიუმის იონებს გარეთ, ანუ ელექტროქიმიურ გრადიენტის არსებობის გამო, ამ ენერგიას იგი იყენებს იმისათვის, რომ გლუკოზის მოლეკულები გადაადგილოს უჯრედის გარეთ ანუ უჯრედის შიგნით საკუთარი გრადიენტის საწინააღმდეგოდ, ანუ ეს არის აქტიური ტრანსპორტი. მაგრამ ამას ეწოდება მეორადი ან მეორეული აქტიური ტრანსპორტი,
და მეორეული თავისთავში გულისხმობს იმას, რომ ეს აქტიური ტრანსპორტის ეს ფორმა იყენებს იმ ენერგიას, რომელიც რეალურად დააგროვა სხვა აქტიურმა ტრანსპორტორმა. ამ შემთხვევაში ნატრი კალიუმის ტუმბოს არსებობით არის განპირობებული ის ფაქტი, რომ შეიქმნა ელექტროქიმიური გრადიენტი და სწორედ ეს გრადიენტში არსებული ენერგია გამოიყენა შემდეგ ამ ცილას იმპორტერმა. ანუ ეს არის მეორეული აქტიური ტრანსპორტი, ეს არის ნატრი, ამ შემთხვევაში ნატრიუმის და გლუკოზის იმპორტერი და იგი იყენებს ნატრიუმის ელექტროქიმიურ გრადიენტს იმისათვის, რომ გლუკოზა გადაადგილოს აქტიურად საკუთარი გრადიენტის საწინააღმდეგოს უჯრედის გარედან უჯრედის შიგნით.